გუშ გამოვალ თბილისში საუკეთესო ქათის რესტორანს. მოკლედ ჩვენი დღევანდელი რესტორნები იქნება KFC, მაკი და Wendy's. ამიტომაც თუ მოგწონათ ეს ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ჟარჟლაკი. ჩვენთან კიდე ბატონი ილია და აკაკი იქნებიან და წავედით რა. კაროჩე მეგობრებო, ყველაფერი მოვიდა. ეხლა მოდით დავიწყოთ ნაგეცებით. კაროჩე, ესა. ამას მოვიწევ ესე. ამას აქ გადმოვიდებ. ეს გადავრალაგებ იქით. ნახოთ ეხლა ფასები. მაკდონალდსის ოთხი ცალი ნაგეტსი ღირდა 5.85. ესა KFC-ს ექვსი ნაგეტსი ღირდა 8.50 და Wendy's ჩეკი წამართვეს, მაგრამ ესა რამდენი ნაგეტსია? რაღაცა ექვს ლარამდე ღირდა რა, თუ სწორად მახსოვს. კაროჩე, ეხლა დავიწყოთ, მოდი. მაკის ნაგეტსით, იმიტომ რომ მაკის ნაგეტსი არის ყველაზე კაი ნაგეტსი ყველა მისთვის და აუ, კაროჩე, Wendy's-ში ყველი სოუსი არ მაცის, რაც ყველაზე მეტად მინდოდა, მაგრამ ჯანდაბას არა უშავს. დავიწყოთ მაკდონალდსის ნაგეტსით. ჯერ ისე შევჭამ, მერე ყველი სოუსთან ერთად. KFC ყველი სოუსი აღარ გამოუშვა. ისე კაია. ძალიან კაია, ნუ რა, მაკის ნაგეტსია რა. მაკის ნაგეტსი ცუდი არასდროს არაა. ეხლა ვნახოთ Wendy's-ის ნაგეტსი, რომელიც გამოიყურება ეს გავს სახლში გაკეთებულ ნაგეტსს, ანუ ნამდვილ ქათამს გავს. ვჭამოთ აბა. ნუ კაია ეგ. სოუსთან ერთად ვნახოთ, მაგრამ ეს KFC, ამერია, Wendy's არა, KFC-ს, KFC-ის ნაგეტსები. საკმაოდ კაია და მე რატომღაც მახსოვს რომ KFC-ს საშინელი ნაგეტსები ქონდა და მგონი შეცვალეს, იმიტომ რომ ესეთიც არ იყო. რაღაც ტკბილი და რაღაცნაირი იყო და რაღაც ძალიან გემრიელია. მშვენიერი ნაგეტსი. 2000 years later. KFC დავხურათ, ეხლა ვნახოთ Wendy's-ი და ანუ ეს რანაირი ფორმაა პროსტა. კაი, გავტეხავ, იმიტომ რომ მაინტერესებს. ქათამი კაი ჩანს, კაი, ჭამოთ. ანუ იდეაში კაი კი არა, ნამდვილი ქათამის გემო აქვს რა და ნამდვილი ქათამის ნაგეტსი ცუდია. ხო და მართლა ნამდვილი ქათმის გემო აქვს. KFC-საც ასე თუ ისე ქონდა და მაქს არა აქვს ქათმის გემო ან ხო ნუ მაქს არა აქვს რა. ხო და კაროჩე, მაქს ვუწერ 10 ქულას პირველ ადგილზე. KFC-ს ვუწერ 9 ქულას და გავა მეორე ადგილზე და Wendy's ვუწერ 7.5-ს და გავა მესამეზე. ანუ Wendy's არაა საშინელება, მაგრამ ამ სამს შორის ყველაზე ცუდი Wendy's-ი არის. კიდე ფრთებით უნდა დამეწყო, მაგრამ ნაგეტსებით დავიწყე არა უშავს. კაროჩე, დავიწყოთ მაკის ფრთებით რა. ერთს სოუსის გარეშე შევჭამ, ერთს სოუსით. ძალიან ცუდია რა, აი. აღარ შევჭამ, მაგ ძალიან ცუდი გემო. აი. ამაზე ცუდი ფრთა თუ არ მიჭამია ცხოვრებაში იმენა. მოდი KFC-ს ბოლო გადავინახოთ. KFC-ს ფრთას ბოლო შევჭამ, აქამდე შევჭამ Wendy's-ს, იმიტომ რომ KFC-ს ფრთა ყველა მისთვის ძალიან კაია. კაი, Wendy's- ის ფრთა გამოიყურება აი ესე. აქვს შავი რაღაცეები და იმედია მტვერია რა ეს. და ჭამოთ. კაია ესეც. ესეც რა, ეს კაია. მაკდონალდს ცუდი იყო. მშვენიერი გემო აქვს რა. ხო, დიდად არ ხაშურობს, მაგრამ გემო კაი აქვს. კანი აქვს ცოტა ცუდი, ანუ თვითონ ქათამი კაია, მაგრამ კანი ცოტა ცუდია. მშვენიერი ფრთებია. ბოლო KFC ფრთა ვჭამოთ. რაც ყველა ძალიან კაია, მაგრამ იქნებ ეხა იყოს ცუდი? ეგ არა. ძალიან კაია. აუ, ძალიან კაია. მართლა ძალიან კაია რა. მართლა ძალიან გემრიელია, რა უქნავთ, ანუ ქულები ეხა. მაკი იყო საშინელება. აი სოუსმაც კი ვერ გადაფარა გემო. კაროჩე, მაქს მე დავუწერ ოთხს. იმიტომ რომ აი ისე გემო აქვს ბიჭო, რაღაცა. სკოლაში რო ცუდი ჰამბურგერებია ხოლმე. ცუდი კატლეტი. აი მაგის გემო ვარ, რა. ეს წავა ნაგავში. ამას ოპერატორ. ხა. Wendy's მე დავუწერ 8-9, კარჩ 8.5-ს რა, Wendy's ძალიან კაი იყო, პროსტა ცოტა კანი ქონდა, არ ხერშულობდა და რბილი იყო ცოტა კანი და KFC-ს 10, ნუ, რავი, 10. ყოველთვის 10 იქ რა, KFC-ს მთები რა. კარჩე, ესე გადავიდა ეხლა. რასაც ყველაზე დიდი ხანი ველოდებოდი. Wendy's-ის ქართლის ბურგერი, მაკის ქართლის ბურგერი და KFC-ის ქართლის ბურგერი. ეგა, დავიწყოთ აბა. მე ყველაზე მეტად მოწონს Wendy's-ის ქართლის ბურგერი და ბოლოს ამას გავსჯავ, პირველი გავსჯავ KFC-ის ქათმის ჩიზბურგერია ეს. ნუ KFC-ის ჩიზბურგერია და ქართლით რო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ KFC-ია. კარჩე, აი ესე გამოიყურება. შეგნებულობას გადავხედოთ. სოუსი აქვს, დოგვი და კეჩუპი. მჟავე კიტრი, ორი სტრიფსი და ერთი ყვრელის არა, ორი ყვრელის ფირფიტა. კაროჩე, ვჭამოთ რა. კაია. ო, მართლა ძალიან კაია. ძალიან მიყვარს KFC-ის ჩიზბურგერი. ეს შევინახოთ. გემრიელია. ეხლა გადავიდეთ მაკის chicken, არა, ესაა მაკის double cheese chicken burgeri. ფუბლა მაკის double chicken cheeseburger. არა, შეგნებულობა. პური, რაღაც მწვანე არსება. ნუ ორი ქათამი და ერთი ყველი. აი, ჭამოთ აბა. ძალიან მიყვარდა ადრე მაკის chicken cheeseburgeri, მაგრამ ეხლა დიდი ხანი არ მიჭამია, ამიტომაც ეხლა ვჭამოთ. ტყუილა არ მყვარებია. ესე შევინახოთ და ისე გემრიელია. და ბოლო ჩემი საოცნებო ბურგერი რა, ეს აი ყველაზე მეტად მიყვარს Wendy's-ის chicken burgeri, აი ყველაზე მეტად როგორ მართლა. პროსტა ეხლა მართლა სავსე ვარ, აი. სავსე ვარ და შეიძლება არ მომეწონოს, მაგრამ არ აქვს. Wendy's ეს რა არის? მაგრამ ჩვენებრალია. ფოლგაში მედო დიდი ხანი და გაბუშდა. ხო, მაგათაა ბრალი. არა, მართლა მაგის ბრალია. კი, ჩემი ბრალია მეგობრებო, ფოლგაში მედო დიდი ხანი და დალბა რა პური და მაგიტოა დანაოჭებული. კაროჩე, ჭამოთ. ამას ეხლა აი უნდა Wendy's-ის რა ქვია, ყველის სოუსი, მაგრამ სადაა? ძალიან კაია. აუ მართლა სავსე ვარ, თორე ეს ძალიან კაია ბიჭო. კაროჩე, ესე შევინახოთ. აი უბრალოდ ძალიან სავსე ვარ და Wendy's ისეთი გემრიელი არ მომეჩვენა, როგორც ყოველთვის იყო. არის ხოლმე თორე ძალიან იმენ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კაი არის რა. კაროჩე, დავიწყოთ KFC-ით რა. კაი იყო, გემრიელი იყო. პური არის ცოტა გამხმარი, მაგრამ საბოლოო ჯამში მთლიანი ბურგერი ცუდი არაა. და მე დავუწერ, რა ქვია, KFC-ის 7 ქულას რა. უკეთესი შეიძლება KFC-ისგან, მაგრამ ცუდი არაა. მაკის chicken burgeri, chicken cheeseburgeri, როგორც ვთქვათ, ბავშვობაში მიყვარდა და სულ ამას ვჭამდი, მაგრამ დიდი ხანი არ მიჭამია და ნუ ეხაც კაია. მაკის cheeseburgers დავუწერ 800. და Wendy's-ი ამ შემთხვევაში, იმენა ამ შემთხვევაში 10 ქულიანი არაა, მაგრამ ზოგადად როცა შეიახობე, მართლა 10 ქულიანი უბრალოდ ეხლა რამდენი რამე ვჭამე რა და მაგიტო არაა ჩემთვის 10 ქულიანი, თორე ეხა რას ვჭამე დავუწერ მე 9 ქულას, მაგრამ ზოგადად რო ვიცი როგორიცაა Wendy's-ის chicken burgeri, მაგაში დავუწერ მე 10 ქულას, იმიტომ რომ აი ძალიან კაია რა. პროსტო ყველის სოუსი აკლია და Wendy's შემდეგში ყველის სოუსი აღარ დამაკლოთ, დიდი თხოვნა იქნება. ხო და მეგობრებო, არ დაგავჭერთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის ბლოგის გააქტიურება. საბოლოო გამარჯვებული ესე იგი, პირველში კი არა, ნაგეცებში გაიმარჯვა მაკდონალდსმა. ქითეებში გაიმარჯვა KFC-მ და ბურგერებში Wendy's-მა, ანუ კაროჩე ყველამ თითო კატეგორია მოიგო და რავი. საბოლოო ჯამში სამივეს არ აუშავდა რა. თუ ქათამი გინდათ, მაკდონალდსის გარდა ქათამი სადაც გინდათ იქ აიღეთ. გადავინაცვლოთ რა ეხა გარეს, რო ცოტა გავიაროთ, თორე მაგარი სავსე ვარ და წავედით. რო ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო, იმედია მოგეწონათ. როგორც ვთქვი, მაკდონალდსმა გაიმარჯვა ნაგეტსების შეჯიბრში, ქუთაების შეჯიბრში გაიმარჯვა KFC-მ და ბურგერის შეჯიბრში გაიმარჯვა Wendy's-მა, ამიტომაც თითო-თითო ქულა ყველას. ყაიმია რა. და ნუ თუ მოგწონთ ეს ვიდეო დალაიქეთ, გამოვიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. წავედი ეხა, ვეცდები რახან არ დადგებია ბევრი ვიდეო დავდო და წავედი რა, აბა თქვენ იცით, მომავალ ვიდეომდე..